კასეტა გადაგიხვევია? კი, რა თქმა უნდა. ფანქრით, კალმით, აი 10 თეთრიანი კალმები რო იყო, ესე უნდა გექანავა. ეხლა გადაახვევდი რამეს? გადავახვევდე. რას? აუცილებლად გადავახვევდი, თან ძალიან მოკლე დროით არა, ბოლომდე გადავახვევდი. აი იმ თეთრ რგოლამდე გადავახვევდი. სად არის ეგ თეთრი რგოლი? ალბათ ყველაზე ღრმა ბავშვობა, აი შავ-თეთრად რო ჩანს კადრები და ექოში რო ისმის ხმა, სადღაც იქ 3-2 წლის. აი იქიდან თავიდან და რატო, რას შეცვლიდი? შეიძლება არც არაფერი შემეცვალა, მაგრამ დიდი სიამოვნებით დავიწყებდი თავიდან ცხოვრებას. დიდი სიამოვნებით, ოღონდ იგივე იყოს ყველაფერი, ანუ არაფერია, რა თქმა უნდა. და თუ იგივე იქნება, რა აზრი აქვს ამას? აქვს აზრი. მონატრების აზრი აქვს. უფრო მეტად ჩახუტების აზრი აქვს, განმეორების აზრი აქვს. აქვს აზრი, რომ იცი რომ აქვს აზრი. ბავშვობას აქვს აზრი.